დღეს წარმოგიდგენთ 2024 წლის ივნისის ეკონომიკური ზრდის წინასწარ შეფასებას, რომელიც ეფუძნება დღეგეს გადამხდელ საწარმოთა დეკლარირებულ მონაცემებს. მოკლედ ოფიციალური მონაცემების მიხედვით, 2024 წლის ივნისში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 7.5%, შესაბამისად 6 თვის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 9%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა საფინანსო და სადაზღვიო საქმიანობის სექტორი, მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ასევე ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორი. მიუხედავად ამისა, კლების ტენდენცია გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში. 2024 წლის ივნისში წინასწარი მონაცემებით, როგორც მოგეხსენებათ, საქონლის ექსპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 6%, ხოლო იმპორტის მოცულობა შემცირდა 10%. ივნისში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 5500-მდე ახალი საწარმო და აღნიშნული მაჩვენებელი დაახლოებით 18%-ით ჩამორჩება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მონაცემებს. კლება ძირითადად განაპირობა უცხოური ინდმეწარმე სუბიექტების რეგისტრაციის მაჩვენებლის შემცირება. ქვეყნების მიხედვით, თუ განვიხილავთ, კლება ძირითადად რუსეთზე მოდის. 11%-ით გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეგეს გადაფრთხილ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 13.460 მილიონი ლარი შეადგინა. რაც შეეხება მიზეზებს დარგობრივ ჭრილში, საფინანსო და სადაზღვიო საქმიანობის სექტორში ზრდა ძირითადად განპირობებული იყო კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლის ზრდით. მშენებლობის სექტორში ზრდა განაპირობა როგორც საცხოვრებელი, ისე არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობამ. ასევე გაზრდილია სპეციალიზებული სამშენებლო სარემონტო სამუშაოების მაჩვენებლები. აქვე მოვიშველიებ ასევე საგარეო ვაჭრობის მონაცემებს, რომლის მიხედვითაც ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 30%-ით არის გაზრდილი ცემენტის და კლინკერის იმპორტის მაჩვენებელი. რაც შეეხება ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორს, ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო კომპიუტერული პროგრამების შემუშავებასთან, ასევე აღნიშნულ სექტორში საკონსულტაციო საქმიანობის მოცულობის გაფართოებასთან. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, თუმცა გაზრდილია ასევე სახმელეთო ტრანსპორტის მაჩვენებლებიც, ძირითადად თვითის სატრანსპორტო დამუშავების და დასაწყობების მიმართულებით. როგორც თავიდანვე აღვნიშნე, კლების ტენდენცია გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში და ეს ძირითადად დაკავშირებული იყო უპირველეს ყოვლისა მეტალურგიულ მრეწველობასთან. გარკვეულწილად შემცირებულია თუჯის, ფოლადის და ფეროშენადრობების წარმოების მაჩვენებელი და ასევე შემცირების ტენდენცია შეინიშნებოდა ტანსაცმლის წარმოების მონაცემებში. თუმცა აღსანიშნავია, რომ 2024 წლის ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 70%-ით არის გაზრდილი ფეროსილიკონ მანგანუმის ექსპორტის მონაცემები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.